საკადრო ცვლილებები ქვემო ქართლში ბოლნისის გამგებელმა იოსებ ლალიაშვილმა საკუთარი ნებით თანამდებობა დატოვა. ვრცელდება ცნობა, რომ ის შესაძლოა დააწინაურონ და გუბერნატორის პირველ მოადგილედ გადაიყვანონ. ლალიაშვილის გადადგომის ფაქტს უკვე მხარის გუბერნატორიც ადასტურებს, თუმცა კირკიტაძე არ აკონკრეტებს, სად იმუშავებს ყოფილი გამგებელი. ქვემო ქართლში ჩვენი კორესპონდენტი თამარ გოგესაშვილი ცდილობს გაარკვიოს, რა გახდა საკადრო ცვლილების მიზეზი. თამარ, რა ინფორმაციის მოპოვება შეძელი ამ დროისთვის? ქვემო ქართლის გუბერნატორმა დაგვიდასტურა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებელმა იოსებ ლალიაშვილმა თანამდებობა განცხადების საფუძველზე დატოვა. დავით კირკიტაძის თქმით, ბოლნის ახალი გამგებელი უკვე ხვალიდან ეყოლება. სავარაუდოდ ამ თანამდებობაზე განიხილება თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის გამგებლის გიორგი დაუშვილის კანდიდატურა. ხოლო ინფორმაცია იოსებ ლალიაშვილის შესაძლო დაწინაურებასთან დაკავშირებით დავით კირკიტაძემ არც უარყო და არც დაადასტურა. გიდასტურებ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლად დაწერა განცხადება სხვა სამსახურში გადაყვანასთან დაკავშირებით. უნებრივია საკრებულომ ეს მიიღო ცნობად და შესაბამისად ძალიან მალე იქნება ახალი გამგებელი არჩეული. ერთი რამ რაც შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ უახლოეს დღეებში გარკვეულ სად გაგრძელებს თავის მომდენო კარიერას ბოლნისის ყოფილი გამგებელი, რაც შეეხება მომკეთში კომანდას, ის იმუშავებს და არის ჩემი პირველი მოადგილე, ჯერჯერობით არაფერი შეხება. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელს, რომელმაც მეცხრე არხთან საუბრისას განაცხადა, რომ იოსებ ლალიაშვილი შესაძლოა გუბერნატორის პირველ მოადგილედ გადაიყვანონ. ბატონ იოსებ ლალიაშვილი დაწინაურდა გუბერნიაში, გახდა გუბერნატორის პირველი მოადგილე. ეს ინფორმაცია უშინ გავიგე ჩვენს. არა, ადრეს ამ ეტაპზე არ ვიცით ვინ იქნება მომავალი გამგებელი, ვინ არის დღესდღეობით არ ვიცით და ალბათ გავიგებთ ამ დღეებში სავარაუდოდ რომ გადაწყვეტები საკითხი. რაც შეეხება გუბერნატორის პირველ მოადგილეს, მამუკა ჩიქოვანი სავარაუდოდ ნაციონალური მოძრაობის რუსთავის მაჟორიტარობის კანდიდატი იქნება. ამ ინფორმაციას ისიც ადასტურებს, რომ გუშინ უკვე ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებმა სპეციალური ანკეტებით დაიწყეს რუსთაველების გამოკითხვა, იმასთან დაკავშირებით დაუჭერენ თუ არა ისინი მხარს მამუკა ჩიქოვანის კანდიდატურას ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. მადლობთ, ჩვენი კორესპონდენტი ქვემო ქართლიდან თამარ გოგესაშვილი საუბრობდა საკადრო ცვლილებების შესახებ პირდაპირ ეთერში.